ოკუპანტები ცხინვალში მოკლული არჩილ ტატუნაშვილის ცხედარსაც კი აგვებრუნებენ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ავრცელებს კრემლში შედგენილ და ივანიშვილის მიერ რედაქტირებულ მიმართვას ოსებთან და აფხაზებთან მოლაპარაკების დაწყებაზე, რაც პირდაპირი და უსიტყვო კაპიტულაციაა 18 მარტს პუტინის საპრეზიდენტო არჩევნებისათვის ქულების ჩასაწერად. იურიდიულად ეს გახლავთ სახელმწიფოს ღალატი ჩადენილი პრემიერ-მინისტრის მიერ და დე ფაქტო სეპარატისტული რეჟიმების აღიარება და მთელი ჩვენი ბრძოლა 20 წელზე მეტი ხნის განმავლობაში სწორედ ტრიალებდა ამ პრობლემის ირგვლივ. დაგვეწყო თუ არა პირდაპირი მოლაპარაკებები ოსებთან და აფხაზებთან, მაშინ როცა მათთან არაფერი პრობლემა ჩვენ არ გაგვაჩნია და არაფერი მოსალაპარაკებელი არ არის. ჩვენ ვისაც უნდა დაველაპარაკოთ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის საკითხზე, ის ზის კრემლში, ის ზის მოსკოვში. ქართველებს, ოსებს და აფხაზებს ერთმანეთთან არასოდეს არაფერი გასაყოფი არ ქონიათ. ისინი ერთი ქვეყნის შვილები არიან და რომ არ ჩარეულიყო იმპერიული ინტერესი, არავითარი ის უბედურება, რაც გადავიტანეთ პირველ რიგში ქართველებმა და მერე მათაც, არ მოხდებოდა. და არ წავიდა არცერთი რეჟიმი იმაზე, რომ დაეწყო მოლაპარაკება ცხინვალთან და სოხუმთან. ეს ნიშნავდა მათი დამოუკიდებლობის დე ფაქტო აღიარებას. ეს ნიშნავდა იმას, რომ თქვენ ჩვენ ხალხებს შორის არის პრობლემა. ეს ნიშნავდა იმას, რომ ჩვენ პრობლემას და მიზეს ხედავთ სოხუმში და ცხინვალში და არა მოსკოვში და არა იმ საშინელ ტრაგედიაში, რომელიც მოგვიწვეს. და აი დღეს ეს რუბიკონიც გადაილახა და ივანიშვილმა ამოთქვა თავისი სათქმელი. მანჯერ რუსებს გაუმზადა ოკუპანტებს ყველანაირი პირობები იმისათვის, რომ დაეკანონებინათ დე ფაქტო საზღვარი, მოეხდინათ ბორდერიზაცია, დაუჟელათ უპრობლემოდ. მან გამოიყვანა შერეგებული ძალები სასაზღვრო იმ გამყოფი ზოლიდან, გამოიყვანა სპეცრაზმები, გამოიყვანა სნაიპერები, მოხსნა გააღო კარები, ფაქტურად გაუღო მტერს ალაყაფი და სწორედ აი ამის შედეგია ის დახოცილი ჩვენ თანამოქალაქეები. ტატუნაშვილის სისხლი, 22-ია სისხლი, სწორედ ამათ კისერზე, აი ამ პოლიტიკის კისერზეა იმ გატაცებული ადამიანების ვაება და უბედურება, რომლებიც იზოლატორში ხვდებიან და ის ხორცვდება ცხინვალის რეგიონში. დევნა ქართულ განათლებაზე, ენაზე, კულტურაზე, ქართველობის გამო დევნა დედამიწის ზურგზე მხოლოდ და მხოლოდ აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონია, სადაც ფაშისტური ეთნოკულტურული პოლიტიკა ხორციელდება ქართველების და ეროვნული ზონზე. პრემიერ-მინისტრი აფცელებს აი ასეთ სამარცხვინო მიმართვას. მე მეცაც გეტყვით, ივანიშვილი როდესაც მოდიოდა ხელისუფლებაში, მან მისცა გარანტია კრემლს, რომ აღიარებდა აფხაზეთის დამოუკიდებლობას, აღიარებდა და მიიყვანდა საქმეს დე ფაქტო აღიარებამდე. მაქსიმუმი გააკეთა მან, რაც შეეძლო. უფრო ვეღარ გადავიდა, ვეღარ გარისკა, ვეღარ გაბედა, მაგრამ აი ახლა უკვე ამოუშვა გედის სიმღერა და ამ გედის სიმღერას ჩვენ დავუმთავრებთ ძალიან მალე. ქართველი ხალხი აი ამ მოღალატეთა ხროვას არ აპატიებს იმას, რაც ჩაიდინეს, რასაც ჩადიან და რის ჩადენასაც აპირებენ. ჩვენ მათ მეტის უფლებას და მეტის საშუალებას ნამდვილად აღარ მივცემთ და ეს იქნება ალბათ მართლაც აი ეს უკანასკნელი მიმართვა აი მიმართვის მოღალატეობრივ უნქტებზე და მოახდინოს მისი დეზავუირება სანამდვილეო. სანამდვილეო და სანამის ამის გამო მოხდება იზოლატორში ძალიან მალე. რომ ისაუბროთ